Dat is ik heb voor Gadol, die ik gekocht voor Gadol. Het maximum was, ik wist dus dat ik ook mezelf heb. Ja, ik weet het wel, ik weet het wel, ik weet het wel, ik weet het wel. Hi, давай, давай, дис. Агалом. Давай. Ага, аба хо. Ой, жоп, я давай. Хорошо, вот тут я. Как за сейчас ему? Ты всё, хорошо. Так ты сейчас его рахма. Майцет, ами. Кто там лучше, сзади, анси? А, майцет, хава. Откон. Ik heb een mooie idee, maar staat aan. Kom je niet aan? Aha. Thank you.
ნაკლებია, რომ შუაღამეს გვიწევს გადაწევა ტენტის. აი აი ეხა შუაღამეა და აი ხარი ამის რაღაც საათები და ახლა გადმოვიტანეთ ტენტი, იმიტომ რომ ჩვენი პირველად სადაც გავხსენით ადგილი მოსა ძალიან ქარიანი. ენა როგორ ახარ? და როგორ ახარ? ეხა გვი დაგა. ეხა დავიძინეთ კარგად. სამშტა ტოლი. კაია და ყველას ნახავენ, ჩემსას, ჩემსას. Nice night for walking. That is nice for walk. No, not much. Much more. I ask Marjorie to go to the toilet. Marjorie, Jovia. Ვეღარ დამთავრდა ეს. ამ მიზნის რომ თქვი. დაიფარე, რა თქმა უნდა, მაშინ მოვთხოვე. იქ
გოშეკენ გამოვცეთ. ვეარ გრილში რო არ ხაც ბოლოს რომ მოდის მანქანა ვერ დალიოტია ეს ჩაუკრა არა არ ჩაუკრა კარგად საკაიფო ძალიან კარგად